Ati raz gada tvačelvas, atkari biznesi. Ქალაქ რუსთავის პროფესიულ კოლეჯში მოდულს აქვს განვითარებული მრავალფეროვანი პროგრამები საინჟინრო, სამშენებლო, სამრეწველო მიმართულებებით, რაც არის ძალიან აქტუალური. მოგეხსენებათ, რომ ძალიან დიდი რესურსი მიმართება ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, შესაბამისად მნიშვნელოვანი არის ბევრი სამუშაო ადგილის წარმოქმნა ამ მიმართულებებით და სწორედ ეს კოლეჯი ამზადებს მაღალი ხარისხის სპეციალისტებს, მაღალკვალიფიციურ სპეციალისტებს ამ მიმართულებებით. დაგეგმილი არის სასწავლებლის სრული რეაბილიტაცია, შესაბამისად უახლოეს მომავალში განახლებული იქნება კოლეჯის ტექნიკურ მატერიალური ბაზა. ამ ეტაპზე სასწავლებელი აღჭურვილია თანამედროვე ლაბორატორიებით, მას აქვს ინოვაციური ეწოდებული ფაბლაბი, სადაც მოსწავლეებს შეუძლიათ საკუთარი ცოდნის რეალიზება და საკუთარი ფანტაზიის რეალიზება, ანუ შექმნან თავიანთი პროდუქტების პროტოტიპები და შესაბამისად იფიქრონ საკუთარი ბიზნესის წარმოწებაზეც. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სასწავლებელი ემსახურება ქალაქ რუსთავის განვითარებას და ამარაგებს მას მაღალკვალიფიციური კადრებით. როგორც მოგეხსენებათ, მიმდინარეობს რეგისტრაცია პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებზე, დასრულდება 8 აპრილს და მანამდე ყველას აქვს საშუალება, ვისაც უნდა რომ შეიძინოს ახალი პროფესია, გახდეს პროფესიონალი, მოვიდეს და რეგისტრირდეს სხვადასხვა პროგრამებზე და ახალი ინოვაციური მეთოდებით, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს სტუდენტებს, შეიძინონ გაიმყარონ ეს თავისი უნარჩვევები, გახდნენ ამდვილი პროფესიონალები და შემდგომში უკვე დასაქმდნენ. დასაქმების მიმართულები ძალიან დიდი პერსპექტივა არის რუსთავში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, საწარმოო ქალაქია ფაქტობრივად და ძალიან ბევრი ადგილია, დიდი მოთხოვნა სპეციალისტებზე და პროფესიონალებზე. შესაბამისად საწარმოებთან თანამშრომლობთ, საიდანაც გვაქვს სტაბილურად მოთხოვნა ადამიანური რესურსის განვითარების მიმართულება. ასე რომ მოუწოდებ ყველას, რომ მოვიდნენ, დარეგისტრირდნენ, გახდნენ პროფესიონალები, დაასაქმდნენ და იყვნენ წარმატებულები, რაც ხელს შეუწყობს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას და ზრდას, რა თქმა უნდა.